პრაქტიკული სამუშაო თემა მონაცემთა გამუდმივება ფორმულებში. მოცემულია ცხრილი, წესვეტში არის ასაღები ფასები. პირველი დავალება, ჩვენ უნდა დავითვალოთ გასაღები ფასი, რომელიც არის ასაღებ ფას მიმატებული მისივე 20%. უდრის, აქ შეიძლება სხვადასხვა ვარიანტი გაკეთდეს. ვარიანტი პირველი, აი ამ უჯრას პლუს ისევ ეს უჯრა გამრავლებული 0.2-ზე, ანუ 20%, ესეთი ვარიანტი. ასევე შეიძლებოდა უდრის ამ უჯრას პლუს ეს უჯრა გამრავლებული 20%-ზე, ანუ ეს იგივე ჩანაწერია. Da ასევე შეიძლებოდა გაგვეკეთებინა უდრის ამ უჯრის ნამრავლი 1.2-ზე. Არა აქვს მნიშვნელობა რომელი ვარიანტი დაეთვით, ეს ფორმულა შეგვიძლია გავავრცელოთ სხვა უჯრებზე. შემოსავალი. Თუ გაიყიდა ყავა ამ ფასად და გაიყიდა ეს რაოდენობა, შემოსავალი ტოლია გასაყიდი ფასის ნამრავლი რაოდენობაზე. Ხოლო მოგება ტოლია ერთი კონკრეტული პროდუქტის გაყიდვის შედეგად მიღებული მოგება, ეს არის გასაყიდ ფასსა და ასაღებ ფასს შორის სხვაობა, ანუ ამ უჯრას მინუს ეს უჯრა, და თუ ამ სხვაობას გავამრავლებთ იმაზე თუ რამდენიც გაიყიდა, ეს იქნება სრულად ამ რაოდენობის გაყიდვის შედეგად მიღებული მოგება. Თუ ჩვენ გვინდა ეს ფორმულები დავწეროთ ისე, რომ აქ ყველგან გავრცელდეს და ამავე დროს copy-paste-ით გავრცელდეს სამშაბათზე, რასაც უკვე მეორე დავალების შინაარსი გულისხმობს, მაშინ უნდა ვიმსჯელოთ შემდეგნაირად. ამ ფორმულის ქვედა სტრიქონებში გავრცელებისთვის, ანუ ეს არის ამ უჯრისა და ამ უჯრის ნამრავლი, შესაბამისად გასაყიდი ფასიც უნდა წაეკითხოს ქვედა სტრიქონებიდან და რაოდენობებიც უნდა წაიკითხოს ქვედა სტრიქონებიდან. ანუ სტრიქონის კომპონენტის გამუდმივება არც ერთ უჯრაში არ არის საჭირო. ესე იგი, ხუთიანების წინ გამუდმივების ნიშანი დოლარის სიმბოლო არსად არ უნდა მოხდეს. არც ეს მეხუთე სტრიქონში არ უნდა გამუდმივდეს და არც ეს მეხუთე სტრიქონში არ უნდა გამუდმივდეს. მაგრამ თუ ჩვენ გვინდა ეს შემოსავალი გადავაკოპიროთ სამშაბათზე, სამშაბათის შემოსავალი უნდა დაითვალოს შემდეგნაირად. ისევ იგივე გასაყიდი ფასი უნდა გამრავლდეს უკვე სხვა რაოდენობაზე, ანუ ნათლად ამ რაოდენობისა, ამ რაოდენობაზე უნდა გამრავლდეს. ანუ გასაყიდი ფასი უნდა დარჩეს იგივე, ხოლო რაოდენობა უნდა შეიცვალოს. გასაყიდი ფასი ზოგადად წერია D-სვეტში, ამიტომ D-სვეტის წინ უნდა მოათავსო დოლარის ნიშანი. Anu es nişanlı so D xut ucraşı D sveti doğru tetikli komponenti unda iOS mudmi bi. Es şeyle ba çoğunla bir dolar iz nişanı çatırıt. An şeyle ba am ucrasından şem kablo ba şerom tim tim et kursori. Ayın pozisyonu klavyatürü ise F hot klavize ramdeni mi daçırıt. Erti daçıra gamudmi us ucras anu D sats da xut sats. Meore xolod mehut estrikons da mesame daçıra ხოლო დესვეტს. შეგვიძლია ესეთი ვარიანტიც გავაკეთოთ, ან როგორც ეგან აღნიშნა, უბრალოდ ჩავწეროთ დოლარის ნიშანი. რაც შეეხება მოგებას, თუ ორშაბათის მოგება არის გასაყიდ ფას მინუს ასაღები ფასი გამრავლებული ორშაბათის რაოდენობაზე, სამშაბათის მოგება უნდა იყოს ისევ იგივე გასაყიდ ფას მინუს ისევ იგივე ასაღები ფასი გამრავლებული უკვე სამშაბათის რაოდენობაზე. შესაბამისად ამ ფორმულაში უნდა გამუდმივდეს გასაყიდი ფასი და ასაღები ფასი მთლიანად ამ სვეტში არსებული მონაცემების შესაბამისად. აქაც დეს წინ უნდა ჩაიწეროს დოლარის ნიშანი და ცეს წინ უნდა ჩაიწეროს დოლარის ნიშანი, ხოლო რაოდენობა აქაც, ანუ I5 იცვლება სამშაბათისთვის. აი ამ ვარიანტში ფორმულის დაწერის შემდეგ შეგვიძლია მოვნიშნოთ ეს ორი უჯრა, გავავრცელოთ და აქიდან კოპი და აი აქ პეისტი მოგცემს სწორ პასუხებს და გადავამოწმოთ. აი მაგალითად ამ უჯრაში დათვლილი არის და ორი წკაპი ზე დათვლილი არის აი ამ უჯრის ნამრავლი ამ სხვაობაზე.
რაც ასევე ესე უნდა ყოფილიყო. Ура, чем-то видео есть.